Ai ასე ჩემო ძვირფასებო, დადგა ახალი სეზონი, ახალი სიხარული, ახალი სიცილები და როგორც ჩვენმა და თქვენმა ყველასთვის საყვარელმა ქიშვარდას ბიჭმა გამოკითხა, გააკეთა, ჩაატარა, გაესაუბრა კახელებს, ჩვენ რა გზა დაგვჩენია იმის გარდა, რომ დავიწყოთ ახალ სეზონში ყველაზე სასაცილო, ყველაზე გასართობი გადაცემა ანეკდოტების შოუ ვენახებიდან. ესე იგი, ბევრი ვიფიქრე პირველ გადაცემაში, ვინ უნდა მომეყვანა სტუმრად და შევჯერდი ორ არაჩვეულებრივ ადამიანზე. Მოკლედ, ერთი ჩემი ძალიან მაგარი მეგობარი, ნიჭიერი კაცი, ნიჭიერი მსახიობი, ჩემი გუნდის წევრი, ჩვენი გუნდის წევრი, კაცი და მოიგეს წამყვანი, ოქრო ბიჭი, კაი პურმარიანი, კაი სიმღერა, კაი ლექსი, კაი თამადობა, კაი ოჯახი, ვენაცვალე მაგა ზურიკო ნიჟარაძე და ასევე მეორე ადამიანი, რომელიც ვფიქრობ, რომ ამ ამპლუაში მე აი ჩემი ფეხებით, ხელებით გაუღე ტელევიზიის კარები და გახდა ძალიან პოპულარული. Ეხლა ერთ რაღაცას თქო მხოლოდ მას, რომ ნუაყვები ადამიანებს, რომლებიც მხოლოდ დალევას გაძალებენ. Წადი იქ, სადაც წასასვლელია. Მოკლედ, ყველაზე პოპულარული, მე ვფიქრობ, ქიშვარდაი ბიჭი, სტუდიაში ჩემი მეგობრები. Აბაზურიკო, როგორ დაიცვენე? მაგარი ამბებია, მაგარი. გენაცვალე მეში, რა ვახარ ქიშვარდას ბიჭო. არა დავლიო კაცო. მარა უნდა დალიო, მაგრამ უნდა დალიო, მაგრამ აი მე და ზურიკოს ეს გზა გავლილი გვაქვს, შემოკარგო და სადაც არ აღირს, გაცლა ღირს. ხო ეგრეა, რაც არ აჯობს, გაცლა ჯობს ამბავი. ეს განდალება არ მოსულა. ხო არ მივატოებ გზასა, გავიარო დამაცა მეც და იმას. კარგი, დაიკავე თქვენი ადგილები. სასერები უნდა გავიაროთ. კი ბატონო. ესე იგი, მე ვიცი რომ სცენა მიცის მონატრება, ჩემო მეგობარო ზურიკო, იცის ამა. თუ ასე მომენატრებოდა ეს ადგილი, ეს ანეკდოტების შოუ, გააცინა მოიგე პატა შოუ, ხა ძალიან შემართები თავართ და ეს ამხელა ზაფხული გადავაგორეთ და წარმატება მინდა გისურვო. შენ ჩვენთან ერთად, ჩვენი გუნდის წევრი ხო? შენ კიდე გაკვირდები ცოტა ხანი და მე კახეთში ვარ და კახურად გეტყვი, შაგიწოვთ. კი ბატონო. ხო კარგად დაისვენე ზური. გადასარევა. კარგად ყველაფერი. გესარება კიდევაც მოყოლა. აი ესეთი კარგად, კარგად დავისვენე და ახლა ახალი რაღაცები მოდის, გესმის და ეს დასაწყისი რო არის, შემართებით ხარ ხო? სეტერი ვითავარ, სეტერი. ჯიგარი ხარ. შერესკენ ახდება ქიშვარდას. ხო, მე გურჯაანში ვტრიალებდი ძირითადად რა, ჩვენ ხო დასასვენებელი აქ აქვს კაცო. და ტურიზმი გვაქვს გასაღორძინებელი. ეხლა რა არის? აქვე ვისვენებ ჩიგავ. იმიტომაც ჩამოვედით გურჯაში, იმ წინმა სეზონის ორმა საფინალო გადაცემა მისი გაამართლა, ისეთი გამოხმაურება ჰქონდა, რომ მინდოდა რომ სეზონიც კახეთიდან დამეწყო, იმიტომ რომ არავინ არ მიწყის, მაგრამ მაინც კახეთი ასოცირდება ხოლმე ჩემთვის ყოველ შემთხვევაში პირველი ანეკდოტი და სადაც ჩემი ანეკდოტების აკვანი დაიწყო.